ვფიქრობ, მათ შეთანხმების დადება უნდათ. არ მგონია ის შედეგები სურდეთ მასზე უარს რომ მოხვება. ამბობს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ირანს სუდ მომლაპარაკებელს უწოდებს. დონალდ ტრამპი კვლავ ცდილობს მიაღწიოს შეთანხმებას, რომელიც ირანის ბირთვულ პროგრამას შეზღუდავს და ამერიკის შეერთებულ შტატებს გარანტიას მისცემს, რომ თეირანს ბირთვული იარაღი არ ექნება. ორშაბათს აღამოს ვაშინგტონში მიმავალმა დონალდ ტრამპმა ჟურნალისტების კითხვებს Air Force One-ის ბორტზე უპასუხა. როგორც წესი, ირანთან მოლაპარაკება რთულია. თქვა მან, თავდაპირველად ირანი კარგ მომლაპარაკებლად მოიხსენია, შემდეგ საკუთარი სიტყვებით ავადვე შეასწორა და აღნიშნა, რომ თეირანს მოლაპარაკებები კარგად რომ ეწარმოებინა, ამერიკის შეერთებულ შტატებს ირანში ბირთვული პოტენციალის გასანადგურებლად ბომბ დამშენების გაგზავნა არ მოუწევდა. კვირას ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ მიანიშნა, რომ თეირანი შესაძლოა კომპრომისისთვის მზად იყოს, თუმცა სანაცვლოდ რეჟიმმა ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობით დაწესებული საერთაშორისო სანქციების შემსუბუქება უნდა მიიღოს. ჩვენ ამ მოლაპარაკებებში ირიბად ვიქნებით ჩართული. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ვნახავთ რა შეიძლება მოხდეს. ზოგადად ეს საკმაოდ რთული მოლაპარაკებებია. ისინი კარგი მომლაპარაკებლები არიან თუ ცუდი. მე ვიტყოდი რომ ცუდი, რადგან შეგვეძლო შეთანხმება დაგვედო. ნაცვლად იმისა, რომ მეორე ტიპის ბომბდამშენები გაგვეგზავნა მათი ბირთვული პოტენციალის გასანადგურებლად. მეორების გაგზავნა მოგვიწია. იმედი მაქვს, რომ ისინი მედგონივრულობას გამოიჩენენ. მათ შეთანხმების დადება სურთ. მითხრეს, რომ შეთანხმება თითქმის შეუძლებელია. არა. ვფიქრობ, მათ შეთანხმების დადება უნდათ. არ მგონია ის შედეგები სურდეთ მასზე უარს რაც მოყვება. დონალდ ტრამპმა უპასუხა კუბასთან დაკავშირებულ კითხვებსაც. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ნავთობის ბლოკადასთან დაკავშირებით კუბასთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. შტატების სანქციების გამო ქვეყანაში ახლა საწვავის მწვავე დეფიციტია. იანვრის ბოლოს დონალდ ტრამპი ტარიფების დაწესებით დაემუქრა ნებისმიერ ქვეყანას, რომელიც კუბას ნავთობს მიჰყიდდა. რადგან ვაშინგტონი კუნძულის კომუნისტურ მთავრობაზე ეკონომიკური და პოლიტიკური რეფორმების გასატარებლად ზეწოლას აძლიერებს. მათ აუცილებლად უნდა დაადონ შეთანხმება, რადგან ეს ნამდვილად ჰუმანიტარული საფრთხეა, განაცხადა დონალდ ტრამპმა. კუბის პრეზიდენტი მიგელ დაიას კანელი ამერიკის შეერთებულ შტატებს ენერგეტიკული ბლოკადის მოწყობაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ მოლაპარაკებებისთვის მზად არის, თუმცა არა ზეწოლის პირობებში, არამედ როგორც თანასწორი ქვეყნის სუვერენიტეტის დათმობის გარეშე. დონალდ ტრამპი კი ამბობს, რომ კუბა ამჟამად წარუმატებელი სახელმწიფოა და რომ მათ ვაშინგტონთან შეთანხმება აუცილებლად უნდა დადონ. კუბა ამჟამად წარუმატებელი სახელმწიფოა. მათ თვითმფრინავების აფრენისთვის საწვავიც კი არა აქვთ. მათი ასაფრენი ბილიკები გაჭედილია. ჩვენ ახლა კუბასთან ვსაუბრობთ. მარკო რუბიო მათთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. აუცილებლად უნდა დადონ შეთანხმება, რადგან ეს უკვე ჰუმანიტარული საფრთხეა. ჩვენ ბევრი შესანიშნავი კუბელი ამერიკელი ყავს და ისინი ძალიან ბედნიერები იქნებიან, რომ უკან დაბრუნებისას ნათესავების მონახულებას, იმის გაკეთებას შეძლებენ, რისი უფლებას დიდი ხნის წინ უნდა ჰქონოდათ. მე ძალიან მაინტერესებს ის ადამიანები, რომლებიც აქ არიან და რომელთაც ფიდელ კასტრო და კუბის ხელისუფლება ძალიან ცუდად ექცეოდნენ. მათ საშინლად ეპყრობოდნენ. ვნახოთ როგორ დასრულდება ყველაფერი. მაგრამ კუბასა და ჩვენ შორის დიალოგი მიმდინარეობს. ამასობაში კი არსებობს ემბარგო. არ არის ნავთობი, არ არის ფული, არ არის არაფერი. თუ შეთანხმება არ შედგება, განიხილავთ ისეთივე ოპერაციას, როგორიც ვენესუელაში ჩაატარეთ? ამაზე პასუხისგაცემა არ მინდა. რატომ უნდა გიპასუხოთ? რთული ოპერაცია არ იქნებოდა, როგორც თავადაც მიხვდებით. მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ეს საჭირო იქნება. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კომენტარი გააკეთა ვენესუელის ლიდერის დელსი როდრიგესის განცხადებაზეც, რომლის მიხედვითაც ნიკოლას მადურო კვლავ ვენესუელის ლეგიტიმური პრეზიდენტია. ვფიქრობ, ჩვენ შესანიშნავი ურთიერთობა გვაქვს. ალბათ ამის თქმა სჭირდება. შესაძლოა ეს მისი პოლიტიკური აუცილებლობაა. მაგრამ ვენესუელასთან ურთიერთობა ის ძალიან კარგ საქმეს აკეთებს. მისი განცხადება სრულიად გასაგებია ჩემთვის. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ნიკოლას მადურო და მისი მეუღლე იანვრის დასაწყისში კარაკასში ჩატარებული ოპერაციისას დააკავა. ტრამპის ადმინისტრაციის მიერ ვენესუელის ნავთობის ინდუსტრიაზე სანქციების შემსუბუქების ფონზე ვენესუელის ავტორიტარული ხელისუფლება ვაშინგტონის მხრიდან ზეწოლის ქვეშ რჩება, რათა პოლიტიკური რეფორმები გაატაროს.